ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი ლელოს საქართველოსთვის თავმჯდომარე და ლელოს მიერ პრემიერობის კანდიდატად წარდგენილი მამუკა ხაზარაძეა. მოგესალმებით ბატონო მამუკა, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. საკმაოდ მძიმე სურათი გვაქვს ქვეყანაში 919 შემთხვევა და მოლოდინი იმისა, რომ 1000-ზე მეტი შემთხვევა გვექნება ჩვენ ყოველდღიურად. თუმცა მიუხედავად ამისა, ხელისუფლება მაირჩია მართვის შედარებით უფრო მსუბუქი სტილი და დაწესდა საკმაოდ მსუბუქი შეზღუდვები, ანუ რესტორნებსა და გასართობ ობიექტებს აეგრძალებათ მუშაობა 22 საათის შემდეგ. არის თუ არა ეს საკმარისი დღევანდელი რთული პროცესის სამართავად? 22 საათის შემდეგ პანდემია მიდის დასაძინებლად თუ რუსია საქმე, ეს სიმართლე გითხრათ ვერ გავიგე. ფაქტია, რომ ხელისუფლება განიცადა კრახი, განიცადა სრული არაკომპეტენტურობის და არაპროფესიონალობის გამო. ჩვენ ჯერ კიდევ გაზაფხულზე ვამბობდით, სამწუხაროა, რომ პროცესი პრაქტიკულად გაექცა. ჩვენთვის ყველასთვის ძალიან სამწუხაროა, პროცესი გაექცა კონტროლიდან და გაექცა ორი მიმართულებით, ერთი პანდემიის მიმართულებით და მეორე გაექცა ეკონომიკური მიმართულებით. იმიტომ რომ თქვენ გახსოვთ, რომ თქვენ ძალიან კარგად აღნიშნეთ ახლა 30 რაოდენობაზე შემთხვევაზე პრაქტიკულად მთელი ქვეყანა ჩაიკეტა და როცა სულ რაღაც ერთვის წინათ აჭარაში ყოველდღიურად მზარდი პროცესი მიმდინარეობდა და ყველამ ვიცოდეთ, რომ აჭარაში მყოფი ადამიანები დაბრუნდებოდნენ თბილისში, არანაირი ზომა იქ არ იქნა მიღებული. მატარებელიც კი არ გაჩერდა, როცა 30 შემთხვევაზე მატარებელიც გაჩერდა, თქვენ გახსოვთ, ტრანსპორტიც და ასე შემდეგ. ეს ნიშნავს იმას, რომ ამაში, როგორც ყველაფერში ამ ქვეყანაში, ჩართულია პოლიტიკა და ეს პოლიტიკა მართავს იმ პროცესს, რომელსაც ჰქვია ხელისუფლების შენარჩუნება. ეხლა მიდის ის პროცესი, რომ ადამიანები დაშინდნენ, ბუნებრივია, ესე ვთქვათ, არავის არ მოწონს ეს მდგომარეობა, მზარდი სტატისტიკა, რომ არ გამოცხადნენ ადამიანები არჩევნებზე და შესაბამისად ამით ისარგებლოს ოცნება, რომ კიდევ ერთხელ შეინარჩუნოს ძალაუფლება. ანუ ბატონო მამუკა, თქვენ ფიქრობთ, რომ ახლა ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ მოსახლეობამ, მოდი მე უფრო კორექტულად ვიტყვი, რადგან ჟურნალისტი ვარ და თქვენ ხართ პოლიტიკოსი, მოსახლეობამ თავი შეიკავოს, ზედმეტად გამოვიდეს, მივიდეს ხალხმრავალ ადგილას, ანუ საარჩევნო უბანში და ასე შემდეგ? თქვენ მინდა გაგახსენოთ 30 შემთხვევის დროს როგორი პანიკა იყო მთელ ქვეყანაში და როგორი პროპაგანდა მიდიოდა, სიკვდილიანობის ტირაჟირება მიდიოდა ეთერებით, რომ ახლა თან ამ დროს მიდიოდა კადრები იტალიის, ესპანეთის და ისეთი სურათი დაიხატა, რომ 31 უკვე იქნებოდა ტრაგედია, 32 იქნებოდა სამყაროს დასასრული და მერე იზეიმეს ორ თვეში გამარჯვება, რომ თურმე საქართველოში ყველაზე მაგარი დავამარცხეთ კორონა, წავიდა როგორც ტიპიური ქართული დოლგარმონი, რომ ესე მთელ სოფლიოში, ესე იგი სამი მუშკეტერი. კიდევ მეორე, ეს არის, რასაც ესენი აკეთებენ, ეს არის ანტისახელმწიფოებრივი დამოკიდებულება თითოეული ადამიანის მიმართ. რატო? იმიტომ რომ მათ არანაირი დახმარება არ გაუწიეს იმ ადამიანებს, ვინც მართლა ებრძოდა ამ პანდემიას. ეს არის სამედიცინო კორპუსი. არანაირი დაფინანსება, არანაირი ინფრასტრუქტურული მომზადება, არანაირი გადამზადება ბოლო 6 თვის განმავლობაში, არანაირი თუნდაც ახალი ცენტრის 6 თვეში შეიძლებოდა აბსოლუტურად ახალი ცენტრის გადატანა ქალაქის გარეთ. არანაირი ესეთი ზომები, რომ ჩვენ უბრალოდ 6 თვის განმავლობაში მოგვესმინა, რომ პანდემია ხო არ გაქრებოდა, ჩვენ ხო ვიცით, რომ 6 თვის თავზე არ გაქრებოდა. თვითონაც ხომბობდნენ, რომ მეორე ტალღა იქნებოდა. არაფერი მსგავსი არ გაკეთებულა. თუმცა ითქვა, რომ სამედიცინო პერსონალს ექნება დანამატი მისი ხელფასის 50%-ის ოდენობით. კიდევ ვიმეორებ, ეს დაპირებ ჩვენ ისაც გვახსოვს, რომ ზაფხულის პერიოდში ეს ადამიანები გროშებზე მუშაობდნენ და ძალიან დიდი დავალიანება ჰქონდა, ძალიან დიდი რაოდენობა სამედიცინო პერსონალის. მე მინდა თქვა, რომ ეს ერთი მიმართულებით არის უზარმაზარი კრახი და მეორე მიმართულებით არის ეკონომიკური კრახი, იმიტომ რომ არაფერი არ გააკეთეს კმედითი, გარდა იმისა, რომ აიღეს დამატებითი ვალი, ეს ვალი დაარიგეს 200-200 ლარიანი დახმარების სახით, ერთი მხრივ დაგვედო ვალი და არანაირი გრძელვადაში, და ეს გრძელვადა ეხლა მე არ ვლაპარაკობ წლების განმავლობაში, გრძელვადას ვლაპარაკობ 6-დან 1 წლამდე ვადაში, არაფერი არ გააკეთეს იმისათვის, რომ ბიზნესები შენარჩუნებულიყო, შესაბამისად შენარჩუნებულიყო ადამიანების სამუშაო ადგილებზე. და ჩვენ ჯერ კიდევ გაზაფხულზე თუ გახსოვთ, გამოვედით ინიციატივით, რომ ჯერ კიდევ მაშინ ვთხოვეთ, რომ ხელისუფლებას პანდემია არის ომის ტოლფასი, ფორს მაჟორი. შესაბამისად ჩართეთ ან ყველს ვთქვათ ინტერპარტიული
კომისია შეიქმნა, სადაც ყველა პარტია თანაბრად იქნება ინფორმირებული, რა გადაწყვეტილებებს იღებთ. დღეს ვათიშორის გახარიამ თქვა, რომ მზად არის პოზიციას მოუსმინოს ფორმაში. მიხვდნენ, იმიტომ რომ ჩიხში არიან, მიხვდნენ, ეხა უკვე თვითონ აიღეს პასუხისგებლობა, მიხვდნენ, რომ არ აიციან ამის მართვა და ვერც ეკონომიკა სვერაფერ ვერ დაატყვეს. როგორ შეიძლება დაატყოს გახარიას მთავრობა და ბიძინა ივანიშვილის მთავრობა ეკონომიკას, როცა 8 წელი ქონდა და ამის სათხარტ მიხვიდეთ და საკოორდინაციო საბჭოს მუშაობას დაესწროთ, აი პირადად რომ მოისმინოთ რამდენად მზად არის და რამდენად უსაფრთხო გარემო შეიძლება ჩატარდეს. ჩვენ მივედით ლეიბორისტების, ჩვენი პარტია ესწრებოდა ლეიბორისტების შეხვედრებს, რომელიც იდეოლოგიურად აბსოლუტურად და სხვა პარტიებს, რომელთაც ჩვენ უბრალოდ იდეოლოგიურად და პროგრამულად ფუნდამენტალურად განსხვავდებით, მაგრამ ჩვენი წარმომადგენელი ბადრი ჯაფარიძე ესწრებოდა ამ შეხვედრას, რატო? იმიტომ რომ ზეპარტიულ საკითხს განვიხილავდით, ეს იყო საკონსტიტუციო ცვლილებები და პროპორციული არჩევნების მოპოვება. ამიტომ როცა ლაპარაკია შენ ქვეყანაზე, შენ ესე ვთქვათ ადამიანებზე, შენი ქვეყნის მოქალაქეებზე, იქ ყველაფერი უკვე უნდა დაწიოს და თუ რამე შეგიძლია რომ შეიტანოთ, ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა გვაქვს და არ მოგვისმინეს კონკრეტული გეგმა გვაქვს ჩვენ ეკონომიკის თვალსაზრისით. არ მოგვისმინეს, არ გააკეთეს დღეს ამ მდგომარეობა, დავალიანება აქვს მთელ მოსახლეობას, უზარმაზარ ნაწილს, ბიზნესებს, ცირე საშუალო სხვილს. არანაირი აქედან გამოსავალი არ არის. ყოველდღიურად ეს სტრესი მატულობს და გადაუხდელობის პორტფელი იზრდება. მილიარდ 200 მილიონით რეზერვი შეიქმნა, 500 მილიონი ზარალი აქვს უკვე საბანკო სექტორს და საბანკო სექტორის ზარალი, ეს არის ეკონომიკის ძალიან სერიოზული შერყევა. აქ არ არის იმაზე ლაპარაკი, რომ რაღაცა ერთ და ორდღიანი ის გააკეთო, რა ქვია, რაც მათ გააკეთეს 200 ლარიანი დარიგება. აქ ლაპარაკია გადატვირთვა. ჩვენ თქვით, რომ მთელი ეს სექტორი უნდა გადაფინანსდეს. თავიდან უნდა გადაფინანსდეს იმისათვის, რომ ადამიანებმა ამოისუნთქონ ერთი მხრივ და სისტემა გაჯანსაღდეს. ჩვენ კონკრეტულად რას გააკეთებდით? მამუკა ხაზარაძე, ლელო საქართველოსის პრემიერობის კანდიდატი ამ მოცემულობაში, ამ ვითარებაში, როდესაც გვაქვს 900-ზე მეტი დადასტურებული შემთხვევა ყოველდღიურად, ეს მხოლოდ ტესტირების პასუხებია. ჩვენ ხომ უნდა ლოგიკურად უნდა ვივარაუდოთ, რომ შესაძლებელი არიან კიდე უსიმპტომო პაციენტები, ვინც არ იტარებს ტესტირებას და ვისი შემთხვევებიც არ გამოვლენილა. აი რას გააკეთებთ ამ მოცემულობაში? ჩვენ გაზაფხულზე წარმოადგენთ ძალიან კონკრეტული გეგმა, ორი მიმართულებით ბუნებრივია და აუმუშავდებოდით. ეს იქნებოდა ძალიან ქმედითი ნაბიჯები სამედიცინო მიმართულებით და ქვეყანას მოამზადებდით 6 თვის განმავლობაში მეორე მძლავრი ტალღისთვის, რაც მათ არ გააკეთეს. მზად არის ამბობს პრემიერი, უნდა ჩაგეკითხოთ, მზად არის ამბობს პრემიერი ჯანდაცვის სექტორი. ისინი იმასაც ამბობდნენ, რომ მზად იყვნენ ეკონომიკური მდგომარეობა გაეჩერებინათ და რაღაცა სტიმული მიეცათ. მითხარით რა, ეს არის მზაობა. ისინი ყველაფერს ლაპარაკობენ, ბუნებრივია, აბა იმას ყوار იყვნენ, რომ შევრცხვით და თავზე ლაფი დაგვესხა. მაგას ყوار იყვნენ. პრემიერმა დღეს გააკეთა აქცენტირება. კი ბატონო, გადავიდეთ, გადმოვიდეთ თემებზე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ერთმანეთთან კავშირში არის. თუ როდესაც თქვენ ამბობთ ეკონომიკურ სიტუაციას, დღეს პრემიერმა თქვა, რომ ჩვენ აღარ გამოვიყენებთ მასშტაბურ რეგულაციებს, იმიტომ რომ არ დავაზარალოთ ეკონომიკა და ასევე მოიყვანა საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზი, რომლის თანახმადაც საქართველოს ეკონომიკა რეგიონის ეკონომიკებთან შედარებით ყველაზე უფრო მზარდი იქნება 2021-2025 წლებში. ეს არის სუპერი, პირდაპირ მინდა გითხრათ, ეკონომიკა რომელმაც დაიწია -6%-ამდე თითქმის და ის პროგნოზი, მე სხვა პროგნოზები მაქვს, აბსოლუტურად სხვა პროგნოზები მაქვს, ასევე ძალიან რეპუტაციული საერთაშორისო ინსტიტუციების, ისევე როგორც არის ევრობანკი და სხვა ორგანიზაციები, რომლებიც აუბრებენ, რომ 3% ნახევარზე მეტი არ იქნება ზრდა და საბოლოო ჯამში მაინც -6%-ში იქნება. თავრობის პიარზე მუშაობს საერთაშორისო სავალუტო ფონდი? არა, თავრობის პიარზე არ არის, ეს როგორ დათვლი ამას, როგორ შეიძლება, 5%-იანი ზრდა კონდეს, როცა 5%-იანი ზრდა იყო, როცა ნორმალური არც პანდემია იყო და არაფერი, მაშინ უნდა იცოდეს თავრობა, რომ პანდემია გაჩერდება. ერთმანეთს ეწინააღმდეგება, დღეს გამოდის და მცირე ბიზნესს აჩერებს. ამბობს, 1000-ს გადავწდებით ყოველ დღიურად. და ამავე დროს სამუშაო საათების შეზღუდვა, კიდევ მეორე, თქვენ არ დაგითვლიათ, სოფლიო ბანკის გუშინწინდა ერთი კვირისიანდე გამოქვეყნებული ინფორმაცია, ხო იცით თქვენ, 160,000 ადამიანი უკვე სიღატაკის ზღვარზეა და ეს ციფრი გაიზრდება 500,000-ს შეუმცირდა შემოსავალი. აბა შენად მერტვა, შესაბამისად როგორ შეიძლება ამ ფონზე გაიზარდოს 5.5%, როცა დღეს გამოვიდნენ თქვენ, რომ გაგვექცა პანდემია და ყველა მიარეთ პირბადით და პატრიოტიზმით, თურმე პირბადით სიარული ყოფილა და 1000 გადაცდება უკვე შეაგუეს ადამიანებს და შესაბამისად ეუბნება, რომ 12-20 საათის მერე არ თქვა ძირე და საშუალო ბიზნესი იქნება გაჩერებული. ეს ხო შემოსავლის შემცირება, ტურიზმი არა გვაქვს. მაშინ მითხარით, რა ქნა საშუალო და ძირე ბიზნესს, რომელსაც აქვს დავალიანება, რომელსაც აქვს ვიღაცას
ესე თქვათ, ვალდებულება, მითხარით, რაქმედით იყო ონიზება, კან 200 ლარი აიღო ამ ადამიანმა, დახარჯა, დახარჯა ორ დღეში დახარჯა, ეკონომიკური კეთილდღეობაში რა უნდა ავირჩიოს, ორ დღეში რა, კიდევ მეორე, კარგი მენეჯმენტის და ანტიკრიზისული თანმიმდევრული პროგრამის შესაბამისად, ჩვენ შეგვეძლო, რომ ერთი მხრივ ძალიან სერიოზულად მოგემზადებინა ქართული სამედიცინო მთელი სპექტრი და არ გადასულიყო პიარზე ყველაფერი, რომ დავამარცხეთ და ჩვენ ვართ ჩემპიონები და მეორე მხრივ გაგვენთავისუფლებინა და მიგვეცა საშუალება ბიზნესისთვის ახალი ცხოვრების დაწყების, ახალი პოსტკრიზისული. ჩვენ როდეს ვამბობდით, გაზაფხულზე ვამბობდით, რომ კრიზისი, როცა ფინანსური კრიზისი დგება, თავს იჩენს 5-დან 6 თვის თავზე. აი სწორედ იქა ვართ ახლა ჩვენ და ეს უფრო გართულდება სამწუხაროდ. და არანაირი კმედი რა უნდა ქნას, ახლა კიდე უნდა აიყოს ხელისუფლებამ ვალი და კიდე 200 ლარი დაარიგოს. ეს არის მამათი პროგრამა? როგორ ახსნა სხვანაირად? იმიტომ რომ ამ ადამიანებს ერთი ამოცანა აქვთ, რომ როგორმე ხელისუფლება შეინარჩუნა. მე მინდა მივმართო ჩვენ მაყურებელს და უთხრო, მე მინდა წარმოვიდგინოთ მეგობრებო, აი ეს მდგომარეობა და წარმოვიდგინოთ ეს მდგომარეობა, ისევ ბიძინა ივანიშვილი, ისევ გახარია 31 ოქტომბრის მერე, რომ ისინი იყვნენ ხელისუფლებაში. აი წარმოვიდგინეთ. დაღუპულია ქვეყანა, პირდაპირ მთელი პასუხისმგებლობით ლაპარაკობ. ქვეყანა დაღუპულია მდგომარეობაში. იმიტომ რომ ადამიანებს ერთადერთი ამოცანა აქვთ. ერთადერთი ამოცანა, რომ როგორმე ეს ხელისუფლება, რატომ? იმიტომ რომ გავყვეთ ახლა ის ფინანსები, რომელიც მათ მოიზიდეს და ჩვენი გადასახდელია ეს ყველაფერი, როგორც მოქალაქეების, როგორ დაარიგდა? ყველა დაარიგდა თითქმის მათთან დაკავშირებულ კომპანიებთან. აი სელექციურად. მე გაყევით სიას, ვინ შეესწირა ქართულ ოცნებას ფული, ისევ ამ კომპანიებმა. ამიტომ ეს კორუფცია, ეს მე პირდებით, რომ ეს კორუფცია არათუ დამთავრდება, ყველა დაიჯება ძალიან მკაცრად. იმიტომ რომ ეს არის ქურდობა. უნდა დავარქოთ ყველაფერს ახლა. ეს არის ღალატი ქვეყნის, რომ ხალხის ფული ჩაიდო ჯიბეში. ეს არის ღალატი. ამიტომ ამას დავამთავროთ და მე მინდა იმ ამორჩევალს მიმართო, იმ ამორჩევალს მიმართო, რომელსაც ჯერ კიდევ გადაწყვეტილი არ აქვს. აი თქვენი არ გადაწყვეტა, ჩემო მეგობრებო, ჩემო ძვირფასებო, ამ ქვეყანას ისევ არის მდგომარეობაში ჩააგდებს. ამ ორი ძალისგან, მიშა და ბიძინას, ამ თამაშიდან უნდა გამოვიყვანოთ ქვეყანა. არ შეიძლება კარტოგრაფების თემა წამოიწიოს, როცა აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის ომი მიდის, ეს ორი ადამიანი მე ვერ გავიგე ვერანაირად. რატო არიან ისინი დღეს ციხეში? იმიტომ რომ არაფერზე ხელი მოწერილი არ არის, არავის არაფერი არ გადაუცია. ეს საკითხი ჩამოკიდებულია 10 წლების განმავლობაში. პრემიერის განცხადება, რომელიც იხსენებს უშიშროების საბჭოს ხდომას, სადაც ცალსახად ითქო, რომ ის სამი მონასტერი აფხაზეთის აზერბაიჯანის კონტროლირებული ტერიტორიაზე იყო. ეს არ არის, კიდევ მეორე, ეს არ არის საკმარისი არგუმენტი იმისა, რომ ადამიანები, რომლებიც ასად არ მირბიან, იყვნენ ციხეში. ეს არის სირცხვილი. ეს არის ძალიან ცუდი თამაში, ეს არის ანტისახელმწიფო, ანტიქართული თამაში ეს ყველაფერი. რატო? იმიტომ რომ მთელი ყურადღება მათი დავარდნილი რეიტინგიდან გადაიტანონ იმაზე, რომ თურმე მათ შეუძლიათ ამ საკითხს გადაწყვეტა. ბატონო, ის იმასალების მიხედვით, ეს არის უბედურება ჩვენი ქვეყნის, ოცნება. რასაც გაეცანით, იმასალების მიხედვით, რასაც დავით გარიჯის, ეგრეთ წოდებულ დავით გარიჯის საქმესთან დაკავშირებით გაეცანით, ხომ? ანუ არ გიჩდებათ განცდა იმისა, რომ სადღაც რაღაცა დანაშაული იყო ჩადენილი, სადღაც რაღაცა შეცდომა იყო დაშვებული. თუ დვინმეს გონია, რომ ორი ადამიანი, ვინც დღეს ციხეშია, ეს ორი ადამიანი წყვიტავს სახელმწიფო საზღვრის თემას, ეს ორი ადამიანი და არ იყო ამას ჩართულები ისტორიკოსები, ექსპერტები, ორი ადამიანი იყო კომისიაში, მინისტრები სად არიან, საგარეო საქმეთა მინისტრები, ყველა ის ხალხი, ვინც ამაში, ეს როგორ არის? ხო, ორ ადამიანს ვაბრალებთ იმას, რომ თურმე ესე იგი ხაზი გაავლეს და ესე გადასცეს. არ გამოძიება ამბობს, რომ მუშაობს ვერსიაზე, ბატონო მამუკა, და ესე რომ გამოყვეთენ მოტივაციას. ამ პროკურატურის დაჯერება როგორ შეიძლება, ხალხო? როგორ შეიძლება? ეს ხო ნაციონალური მოძრაობის გადმოპორტირებული პროკურორები არიან სამწუხაროდ ქართულ ოცნებაში, რომელსაც მართავს ბიძინა ივანიშვილი, თავიდან ბოლომდე. მე ხო ვიცი, მე ხო გავიარე ეს, ესე ვთქვათ, ეს სტრუქტურა შიგნიდან, მე ხო ვიცი რა ხალხია იქ. ყველაზე არ მაქვს ლაპარაკი, მაგრამ მე ხო ვიცი როგორ იკერება საქმეები. ჩვენ ხო ყველა ვიცით, რომ ეს სასამართლო არ არის ამ ქვეყანაში. და ამაზეა მეგობრებო საუბარი. ან ამ ბოდიშს და ჭაობში უნდა გავაგრძელოთ ცხოვრება.
ანუ და უარი უთხრათ აი ამათაც იმ ძველებსაც ამ ძველ პოლიტიკოსებს ამ ძველ მენტალურ პოლიტიკას უნდა უთხრათ უარი და ახალი ხალხი შემოვიყვანოთ ახალი სუფთა ხალხი შემოვიყვანოთ პოლიტიკაში ბატონო მამუკა თქვენ თუ გახდებით პრემიერ-მინისტრი ქვეყნისა შესაძლებელია დღის წესრიგში დადგეს აი შოთაძეზე გამახსენდა შოთაძის პასუხისგებლობის საკითხი გიორგი გახარიას პასუხისგებლობის საკითხი მაიაც კიტიშვილის პასუხისგებლობის საკითხი რომელსაც ხშირად ადანაშაულებდით ანეკლიის პორტის პროექტის გაჩერებაში. ემა, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ არასდროს არანაირი თანამდებობა არ დომებია. Კიდევ ვიმეორებ, პრემიერ-მინისტრობა კი არ მინდა მე. მე მინდა ამ ეს ქვეყანა იყოს სხვანაირი ქვეყანა. ეს ქვეყანა იყოს შესაძლებლობების ქვეყანა. ეს ქვეყანა ამ ქვეყნიდან რომ ახალგაზრდები არ მიდიოდნენ. ამ ქვეყანას აქვს უზარმაზარი პოტენციალი და თან ვიცი ეს როგორ გავაკეთო. მე თანამდებობა საერთოდ მჭირდება. მე ჩემ წარმატებას მივახციე. ხო, მაგრამ თქვენ მაგუნდმა სწორედ თქვენ წარგადგინეთ ხომ პრემიერის პოსტზე? მე მინდა რომ აღიხსნათ, რომ იმიტომ რომ როცა მესმის რომ აქ მიდის ყველა ასახელებს პრემიერ, ამაზე კი არ არის საუბარი, ვინ რას დაასახელებს. ვინ რას გააკეთებს ამაზე უნდა ვის რა გაუკეთებია და ვის რა გეგმა გასაკეთებია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თორე დაასახელება რომ მე პრემიერი ვიქნები, ჩვენ ესე არ დაგვისახელებია. ჩვენ ბოლო მომენტში დავასახელეთ არა მარტო პრემიერი, არამედ გუნდი ემა, რომელიც არის კომპეტენტური, გამჭირვალე, პატიოსანი, გულანთებული ქართველების, პატრიოტი ადამიანების, რომელსაც აქვს კონკრეტული მარშალის გეგმა, რომელიც ჩვენ დავწერეთ და ყველა ექსპერტიზა გავატარეთ საერთაშორისო და ადგილობრივ, სადაც კონკრეტულად გვიწერია 4 წელიწადში როგორ გამოიყვანთ ამ ქვეყანას, ამ ბოდიში და ჭაობი და რომელშიც ბიძენა ივანიშვილმა შეიყვანა. ეხლა მე ისე მივმართა უკაცრავად, მე მინდა გამოვიყენო ესეთერი და მივმართო მას კიდევ ერთხელ და მივმართო ერთად ჩემთვის ძალიან საპატივცემულო ადამიანს, ქალბატონ ინა გუდავაძეს, რომელიც არის იმედის მფლობელი, ასევე ირაკლი რუხაძეს, რომელსაც ძალიან კარგად ვიცნობ და გავახსენებ ირაკლი, როცა მისი მანქანა ააფეთქეს, მე და ბადრი ჯაფარიძე როგორ მივედით მასთან და როგორ ჩაუჯექით და როგორ ვატარებდით რამოდენიმე საათის განმავლობაში უკან რო ნაციონალური მოძრაობის ესე ვთქვათ სუსის მანქანები დაყვებოდა. ამას იმიტომ ვიხსენებ, რომ ის ტელევიზია, რომელიც ბადრი პატაკაშვილმა შექმნა დემოკრატიის განვითარებისთვის. და კითხვა მაქვს, რატო ერთხელ მაინც ლელოს ან მე პირადად ან ბადრი ჯაფარიძეს არ უძახით ამ ტელევიზიაში, რომ ადამიანებს გავაგონოთ ჩვენი ხმა. რა ფორმაა ეს დემოკრატიის? ირაკლი, შეხო ამერიკაში დაამთავრე, შეხო ამერიკის მოქალაქე ხარ, შეხო იცი დემოკრატია რა არის. რატო მოგმართავ იცი ამ ტელევიზიით? იმიტომ მოგმართავ ჩემო ძმაო, რომ ესეთ ქვეყანაში დარწმუნებული არ შეგინდა ცხოვრება. მა თუ არ ახარ შენ ამ ტელევიზიის თავმჯდომარე და თუ სხვა მართავს, გამოდი და კაცურად გი, რომ იცი რა, ბიძინა ივანიშვილი და ნაცვლიშვილი მართავენ და მე უბრალოდ იქ ბუტაფორია თავარ დაყენებული. ქალბატონ ინას მინდა მივმართო. ბადრის არ შეცხვებოდა დღევანდელი იმედის ტელევიზიის? იმ ჟურნალისტებს მინდა მივმართო, რომელიც მაგ მუშაობენ. ჩაიხედეთ გულში, რა იყო, მოვალ და ვიტყვი ჩემ სათქმელს. რა არის კარჩაკეტილობა? მარტო ბიზნესია ეს, რა ქვია? თუ მი ბიზნესია, თქვით რომ მარტო ბიზნეს ტელევიზია და გვეწოდინება. ეს როგორ დიმპეტაური დამპეტაური რომ მიდის დილნა საღამომდე და თითქოს სხვა სამყაროში ცხოვრობთ. თქვენ არ ქონდათ მცდელობა რომ ტელეკომპანიის მენეჯმენტთან გაგერკვიათ მიზეზები? მე ვარ ღია პოლიტიკაში, საჯარო პოლიტიკაში და იმიტომ ველაპარაკები ირაკლის და არან მე კიდევ ვიმეორებ, არც დამირეკავს და არც თქო ირაკლი. ეს არ არის ქვეყნის შენებლობა. გამჭირვალე რო არ არის ეს ქვეყანა და დემოკრატიული რო არ არის და ყველა იმის და ფარდის უკან რო ცდილობს რაღაც გაკეთებას, მე ამას არ იმიტომ აღმოჩნდი მე პოლიტიკაში, რომ როგორც კი შეგიზღუდავენ შენ თავის უფლებას და ხმის ამოღების უფლებას, იქ უკვე არ უნდა იბრძოლო, არ უნდა გაიტანო. მე კიდევ ვიმეორებ, მე და ბადრის და ჩემ გუნდს არ დაგვიხევი არასდროს და არ წასულა ესეთ კომპრომისზე, რომელიც არის შენ სიდისთან. ამიტომ მე კიდევ ერთხელ დიდი ბოდიში ემა გამომიყენე თქვენი ეთერი, მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ ბიძინა ივანიშვილს, როცა რაღაცა გიჭირდა და როგ ვირეკავდით, რომ აბა როგორ განვიხილოთ და ეს როგორ იქნება და აბა ესე, ეხლა სად დაიკარგეთ? კაცურად გეუბნები, სად დაიკარგეთ? რა ესე რა გიღირთ ამ ქვეყნის ესე მართველობა? აი ეს აი რა გიღირთ, რომ ისევ ამ ჭაობში ვიყოთ? იქნებ ჩვენ რომ რაღაცას გეუბნებით. ან დაგვიჯექი და გვითხარი, დამელაპარაკი კაცურად და გვითხარი, რომ ესე ხო გეგმა, მაგრამ გეგმა რო არა გაქვთ. ეს ქვეყანა 8 წლის განმავლობაში რო გააღატაკეთ, გააქციეთ და ეხლა კიდე აშინებთ პანდემიით. აი ეს არის თქვენი გეგმა და მე არ მინდა ესეთ საქართველოში პიტაპირ გეუნებ, ყველაფერს გავაკეთებ, რომ ეს მენტალობა, ეს დაჭაობებული რუსული 90-იანი წლების მენტალობა
გავიტანოთ ამ ქვეყნიდან და არ მოუშვეთ კიდე ეს მეორე მენტალობა, რომელიც იქიდან კიევიდან იმას საქვია, ჭკუას გვარიგებს აქა. გულისხმობთ მიხელ სააკაშვილს. იახ, იმიტომ რომ ამ ორმა ადამიანმა შეჭამა ეს ქვეყანა, ამ ორმა ადამიანის ამბიციებმა შეჭამა ქვეყანა. როგორ შეიძლება მილიონებით, ასეულებით მილიონებით ჩვენი ბიუჯეტიდან ფულები იქნა გადახდილი სწორ თუ არასწორ პროექტებში, პარლამენტი ქუთაისში, პრეზიდენტის სასახლე, დოქები რიყეზე, კიდე შემოვლით ირკინიგა, იმიტომ რომ ეს იმაზეა გადამტერებული, ჩვენ ახლა გვევარდა ეს ობიექტები არის გაჩერებული. ან მუზეუმს გადაეცით, ან ამოქმედეთ. ესეთი მდიდარი ქვეყანა ვარ ჩვენ, რომ ესე ვყაროთ მილიონები და ასეულ მილიონები? ეს არის ბოროტება, რასაც ჩვენ აკეთებთ ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის მიმართ. ამიტომ ან ეს დამთავრდება და მოუწოდება ამორჩეველს, მეგობრებო, ესე ცხოვრება გაგრძელება არ შეიძლება. არ შეიძლება. მე შემეძლო წავსულიყავი და ყოფილიყავი სადაც მე ცხოვრა 5 წლის წინათ, 10 წლის წინათ, 1 წლის წინათ და არც იმ სასამართლოებში ვივლიდი პიტაპირ გარანტიას გაძლევთ. მაგრამ არ წავსულვარ და არ წავალ არ აზოს, იმიტომ რომ აქ უნდა გაიზარდონ ჩემი შვილებიც, თქვენი შვილებიც და ეს ქვეყანა უნდა გავხდოთ წარმატებული. ეს არის ერთადერთი შანსი ჩვენი. დიდი ბოდიში ცოტა შეიძლება ცოტა ხმამაღლავს საუბრობ, მაგრამ ესე ცხოვრება გაგრძელება არ შეიძლება, მეგობრებო. მე მივესალმები ყველა იმ ადამიანს, ვინც გამოვიდა და ხმამაღლა თქვა, ყველა მიხვდება რაც ამა ყოველობაში, სასულიერო პირი იქნება ეს თუ უბრალო ადამიანი. დღეს სახში ჯდომა და ტელევიზორის ყურება და Facebook-ზე კომენტარები წერ არის დანაშაული. უნდა გამოხდი და დააფიქსირო. თუ ხარ რუსეთის მომხრე, გამოდი და თქვი რომ რუსეთია ჩვენი გადაჭრა. თუ ხარ პროევროპული, გამოდი და დადეთი პროევროპული. თუ გინდა ახალი საქართველო და ნორმალური ქვეყანა, გამოდი და ახალ სახეებს დაუჩინე ხარ. ახალი სიმართლე Facebook პოსტებთან დაკავშირებით არ მინახი ხარ ფაქტობრივად არასოდეს აი ასეთი ემოციური და მოგეცი საშუალება რომ მიგემართათ ბოლომდე მაყურებლისთვის. ამორჩე არჩევნებზე კი არ არის საქმე. ჩვენ ქვეყანას, ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ქვეყანა, აი ჩვენი ულამაზესი ქვეყანა პრაქტიკულად შემო აი რა როგორ გითხრათ რა შემოგველია ხელში რა ემოციურად ღირსებით სიღატაკე გაჭიროება მე კიდევ ვიმეორებ თვალები ამეხილა ჩემო მეგობრებო უფრო მეტად მე ჩაკეტილი ვიყავი ჩემ საქმეს ვაკეთე 10000 კაცს ვასაქმევდი და არანაირს არ მithkoms 200 მილიონერი ყავს შექმნილი 200 ქართველი მილიონერი ყავს შექმნილი ჩვენ კომპანიებში ბიჭები და გოგოები, რომლებმაც ინსტიტუტის მერე, რომლებიც შემოგვიერთნენ და თავიანთი შრომით, იმიტომ რომ მათ ჩვენ ვთავდით იმ ბიზნესში, რომელსაც უამრავ ბიზნესში, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ. არანაირი თავის სასტარტო კაპიტალი ამ ბიჭებს და გოგოებს არ ქონიათ. 200 ქართველი, გესმით? და მე ამით ვიყავი დაკავებული მთელი ცხოვრება და ეხა რომ წავედი, ტყიბულში წავედი და კაც ჩამო კოჟრიანი ხელი ჩამოვარდი მეშახტეს, ჭიათურაში წავედი, წავედი რამ და ზესტაფონში და მოვიარე მთელი საქართველო და იმაზე მეტი ვნახე, მე ვიცოდი რა გაჭიროება იყო, მაგრამ ეს რაც ვნახე, ეს არის აი როგორ გითხრათ რა, აღარ მინდა სიტყვა ღირსებაც გაუბროლო ეს ამათმა, ოცნებაც გაუბროლო. ეს არ არის. ბატონო მამუკა, მოდი ვთქვათ, მესმის თქოს, ვიცოდი, არ არის საქართველოს, ეს არ უნდა ცხოვრობდეს, ეს დიდარი ქვეყანა, ამ ხალხი დასახლებული ეს ქვეყანა, ესე არ უნდა ცხოვრობდეს, როგორ გითხრათ სხვანაირად. იმიტომ რომ ეს ბოდიში და რუსებზე პირდაღებული ბიძინა ივანიშვილი და მისი კლანი და ჩხარტიშვილის და ნაცულიშვილის სამართავი ქვეყანა როგორ ხდება, შევარცხვინები ამ ქვეყანას პირდაპირ გეუბნებით. აი ეს არის პრობლემა. ეს არის პრობლემა. სანამ ამას არ ვითხვით და სანამ ამათ არ გავისტუმრებთ, მე პრეტენზია ნურავის ნუ გექნებათ. ნუ გექნებათ პრეტენზია ნურავის. აი ეს ამას დაუფიქრდით მეგობრებო, თორე ყველა ჩვენ გზას ვნახავთ. მე შემოვედი პოლიტიკაში, არცა წასვლას არ ვაპირებ, არც ბიზნესში დაბრუნებას ვაპირებ, 100000 ჯილო მაქვს ეს ნათქვამი. სანამ ამ ქვეყანას არ გამოვასწორებ და სანამ ამ ქვეყანას გამარჯვების გზაზე არ გავიყვანთ. აი ეს არის ჩვენი ამოცანა და ჩვენი მიზანი. მაგრამ მამა, ეხა მაყურებელი, რომელიც ამ თქვენს ემოციურ გამოსვლას უსმენს, აუცილებლად გულში იტყოდა, ან შესაძლებელია ხმამაღლად შეგახსენათ აი ესე ეკრანთან, რომ მანამ არ შემოხედით პოლიტიკაში და მანამ არ დაინტერესდით ამ საქართველოს ბედით, სანამ თქვენ პირადად არ შეგეხოთ ამ ხელისუფლების საცეცები. ემა, მოდით რა. კიდევ მეორე, ეს კითხვა იმდენჯერ რა მოგიყვანათ პოლიტიკა, რა მომიყვანა პოლიტიკაში და მანამდე რას აკეთებდი, რა მანამდე ვაკეთებდი, მეგორო 100 კომპანია შევქმენი, 6 მილიარდი შემოვიტანით ამ ქვეყანაში, 10000 კაცი დღესაც წარმატებულად მუშაობს და არც ერთი კომპანია არ გაჩერებულა, მიუხედავად პანდემიისა. დიახ, არ გაჩერებულა არც ერთი კომპანია. მოახერხეთ, ყველაფერს მოახერხეს, უბრალოდ იმ მენეჯმენტმა მე წამოსულე ორი წელი უკვე ხდება და საერთოდ აღარ ვერე ამ იმაში და ამაშია მთელი ამის ხიბლი, რომ თავისით მუშაობს ეს სისტემა. 200 მილიონერი ქართველი შევქმენით და ვაკეთებდი ჩემს საყვარელ საქმეს. ქნიდი უამრავი ისტორიული ძეგლი აღვადგინეთ და 100 სტუდენტი უცხოეთში გავაგზავნეთ და რა ვიცი, კიდე რამდენი რამე შემილია მოგიყვეთ, მაგრამ
პოლიტიკაში რატო არ მოხდა? ბიძინა გუშინ წინ ეთერში ვიყავით და 7 ნოემბერსო თქვენ სად იყავითო? 7 ნოემბერს ბიძინა ივანიშვილის ად იყო რა ფინანსებდა იმას, რა ქვია, სააკაშულს და ნაციონალურ მოძრაობას. ეს კითხვა მაგას რატო არ დაუსვით? Და ჩვენ არავინ არ დაგვიფინანსებია 29 წლის განმავლობაში. ვერცერთ გადარიცხვას ვერ ნახავთ ჩვენ რომელი პოლიტიკურ პარტიისთვის ხარი დაგვეჭიროს. და ამით შევინარჩუნეთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებას შეგვანარჩუნებინეს და დამოუკიდებლობა ამ ქვეყანაში. აი ეს არის ყველაზე და თავისუფლება ამ ქვეყანაში. თუმცა თქვენ შეკითხვაზე არ იყოს. არა, სად იყო ბიძინა ივანიშვილი არაფინანსებდა ბოლომდე? ბიძინა ივანიშვილი არაფინანსებდა და ერთი ეს ხო ერთი ორგანიზმია. ეს ხო იგივე პროკურორები და იგივე მოსამართლეები და დაამარცხა მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლება. ბატონო მამუკა. ბატონო? ბიძინა ივანიშვილის შემდეგ 7 ნოემბრის შემდეგ რაც მოხდა, ვეღარ გაიყვეს რაღაცა, როცა ვეღარ გაიყვეს რაღაცა. თქვენ იყავით ადამიანი, რომელიც ამბობდით ამ ხელისუფლების პირობებში, რომ ბიზნესი ისეთი თავისუფალია, როგორც არ არის საერთოდ. 2015 წლის ჩანაწერი ნახეთ, ვამბობ, რომ ყავილიც და ვარდება, ესე თქვა, ყავილიც ჭკრება. 2015 წლის ჩემი გამოსვლა ნახეთ, პირდაპირ ეთერში შემიძლია გადმოგიგზავნოთ, რომ ესეთ პირობებში ბიზნესი კი არა, ყავილიც დაჭკნება და მანამდე, მანამდე 2015-ში, მანამდე რა თქმა უნდა, ყველამ თქვით, რომ მე დაუჭირე ქართულ ოცნებას ხარ ისე როგორც უმრავლესობა ამ ქვეყნის, რომ დამთავრებული იყო ის. დამთავრებული იყო, მაგრამ რა მივიღეთ შედეგად? რა მივიღეთ? კი, ბიზნესებს აღარ ატარებდნენ, იმიტომ რომ ბიზნესი ივანიშვილს არ აინტერესებს პატარა ბიზნესები, მაგრამ აინტერესებს, რომ ჩავარდნილიყო ანაკლიის პროექტი. იმიტომ კი არა, რომ ხაზარაძეს პრობლემა ხო არა, იმიტომ რომ თვითონ აქ ინტერესი ფოთის თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში ჩხარტიშულთან ერთად. იმიტომ რომ რუსებმა უთხრეს, რომ ეს არ გააკეთო, იმიტომ რომ ნოვოროსიისკი კეთდებოდა, იმიტომ რომ ლავროვი გამოვიდა და თქვა რომ ეს არ აი ეს არის სიმართლე. და დააზარალა და დააზარალა და თავისი ეს დამქაშები ჩხარტიშვილი, ისა ჩხარტიშვილი და ეს რა ქვია იმას გახარია და ჩკიტიშვილები. ეს ხალხი გამოიყენა ანტი სახელმწიფოებრივი საქმიანობის და იყენებს ყველას. გადახედეთ რა. ანტი სახელმწიფოებრივი საქმიანობა არის დანაშაული, სისხლის სამართლის დანაშაული, ბატონო. როცა ქვეყანას და როცა შენ ერს ჭირდება სერიოზული საერთაშორისო ინვესტიცია, კარიბჭე ხდები, შოა რგოლი ხდები, შოა დერეფანი ხდები, რუკაზე ჯდები როგორც მოთამაშე და ამას ეწინააღმდეგები და ამას ყველაფერს აკეთებ იმისათვის. ყველაფერს აკეთებ იმისათვის, ეს პროექტი გააჩერო. შეხარ დამნაშავე, პირდაპირ გეოვნები და პასუხი გაგსაგები. და ეს ქველმოქმედება და მე არ მინდა ესეთი საქმე. ქველმოქმედება აკეთე ძმაო, რამდენიც გინდა. ქველმოქმედება რამდენიც გინდა აკეთე, მაგრამ როცა შენ უნერგავ თითოეულ მოქალაქეს, რომ სახელმწიფო არის ღატაკი და შენ ახარ სახელმწიფო, ესეთი წარმოუდგენელი რაღაცა. ესეთი არ ხდება არც ერთ თავმოყარე სახელმწიფოში. არც ერთ სახელმწიფო ყოველ არჩევნების წინ რაღაცის გადმოგდება. გააკეთე, რამდენიც გინდა და მადლობა გითხარით ყველა ეთერში ვამბობ მაგ მადლობას. იმიტომ რომ დაუნახავი ადამიანი არა ვარ, მაგრამ ამას იმიტომ იყენებ, რომ მე აქედან მიუქციო და ბიუჯეტი ახრავინო ხალხს, შენ გარემოცვას. საერთაშორისო დახმარება 200-200 ლარი ხარს გადაუხადო და გადაუყარო და დანარჩენი შენთან ასოცირებულ ბიზნესები დააფინანსო. ესე არ გამოვა პირდაპირ გეუბნები. არ გამოვა ესე, იმიტომ რომ ეს არის სახელმწიფო უნდა გახდეს ეს და არა ქვეყანა, რომელიც შეიძლება. რასთან დაკავშირებით გირეკავდათ ხოლმე? თქვენ ახსენეთ, რომ იყო დრო, როდესაც გირეკავდათ მოდიძმებო და ასე. როგორც კი ლარი აიწევდა, გეტყვით პირდაპირ, როგორც კი ლარი აიწევდა და დაიწევდა, იმიტომ ჩვენ რომ ძალიან ვთქვით, ჩა მეუთხარი, მე არა ვარ ამის სპეციალისტი და ძალიან ვთქვით, იქნებ ჩაერთო და უამრავი შეხვედრა ქონდა იმ დროინდელ. აი შეგიძლიათ თქვით, გიორგი ხადაგიძე იყო მაშინ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. ლაპარაკი რა იყო? 2 რო იყო და 2.3 თქვა რაღაც 0.5 რო გახდებოდა რა. მაშინ კონფლიქტი იყო. მინისტრებოდა ამ შეხვედრებს ესწრებოდა ეკონომიკის მინისტრი, ბანკირები, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და მსჯელობა მიდიოდა რა ხდებოდა ფინანსთა მინისტრი იმ დროინდელი. კონფლიქტი იყო ეროვნული ბანკის პრეზიდენტსა და მოქმედ ხელისუფლებას შორის. ამაში შეხვედრა, კონფლიქტი იყო მაგ დროს და აქ ამათ არ ელაპარაკებოდნენ ერთმანეთს და ჩვენ გთხოვეს რომ იქნებ რაღაცნაირად ამ პროცესში ესე თქვა რაღაც შუამავლის როლი გვეკისრა. და რა სამომავლო? და დღეში რეკავდა 3ჯერ და 5ჯერ და დამეჯექი ეხლა. გამოდი და ვილაპარაკოთ. მაშინ ხომ მსჯელობდით? გამოდი და ვილაპარაკოთ ჩვენი ქვეყნის ბედზე. წყნარად, შვიდად ვილაპარაკოთ. იმიტომ რომ ეს ქვეყანა მიდის ძალიან დიდ პრობლემაში და მე მინდა მთელი პასუხისმგებლობით უთხრა თითოეულ მოქალაქეს ახლა ვინ ჩვენ ჩვენ ამორჩეულს რა. ეს არ არის საარჩევნო ჩემი რაღაც გამოსვლა. ეს არის სიტყვები, რომელიც სამწუხარო დაგხვდება წინ, თუ რამე ფუნდამენტურად არ შეცვალეთ ამ ქვეყანაში. და ფუნდამენტური შეცვლა არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი რამ, თქვა სიმართლე, გამჭირვალეთ ერთმანეთს უთხრათ და ხელისუფლებაში მოვიყვანოთ ახალი ალტერნატიული ძალები. ეს ალტერნატიული ძალი არის ლელო, პიტაპერ გეოვნები. ბატონო მამუკა, მხოლოდ ბიძინა ივანიშვილია ის ადამიანი, ვისაც მამუკა ხაზარაძე დაუჯდება დებატებში?
აბა ხა გახარიასთან კრიმინალური აზროვნების გახარიასთან რომელმაც რომელიც ფარველობს კიბერშეტევების ჯგუფს, იმიტომ რომ შინაგან საქმეთა მინისტრი იყო და ჩვენ მივეცით, ჩაობარეთ მთელი სია, საიდან როგორ იქნა თავდასხმა მოხდენილი რუსთაველის 12-ზე და არანაირი რეაგირება არ გააკეთა. ამის მერე გვიგზავნის მუქარის წერილს. ამის მერე თვითონ ამბობს, რომ თურმე მისი ანაბეჭდი არ არის წერილზე და 20 ანაბეჭდი არ გაუშიფრიათ ვისია. ეს სადაური სასამართლოა, სადაური სამართალია, სადაური გაგება. პრემიერი არ უნდა შეგწყვეს ამ ხელაკაც, არ უნდა შეგწყვეს, რომ გამოდიხარ ალიფს იკეთებ, რომ 20 ანაბეჭდი შენი არ არის და დანარჩენი 20, ეს არის სახელმწიფოებრივი აზროვნება. ხო, მაგრამ რომელ პატრიოტებზე მელაპარაკები, რომელ პირბადის აკურაზე მელაპარაკები, მართლა პირბადე უნდა ქონოდა აკურული და ხმა არ უნდა გამოდიოდეს თქვენი გარეთ. ბატონო მამუკა, თქვენ არ მიპასუხეთ შეკითხვაზე, რომელმაც აი ასეთი თქვენი ემოცია გამოიწვია. ქვეყანა გვენგრევა, ემა, სწორედ გამიგე რა. სამჯერ ვიყავი ამ ქვეყანაში ბანკროტი. სამჯერ. ვინმეს გაუგია? სამჯერ ავაწყოთ თავიდან. აღარ მინდა იმის წარმატების თქმა რა გავაკეთეთ ამ ქვეყანაში. აღარ მინდა. მაგრამ ქვეყანა გვენგრევა მეთქი, როგორ გითხა სხვანაირად? ემოციურად ხალხი ისეთ მდგომარეობამდე მიიყვანეს, რო 40%-ამდე ადამიანები ამბობენ, რომ არაფერი არ შეიძლება ამ ქვეყანაში, მაინც არაფერი არ შეიძლება და მეგობრებო, ნუ ფიქრობთ ესე. შეიძლება. ნამდვილად შეიძლება, ნამდვილად გამოვალთ ამ მდგომარეობიდან. როგორც თქვენი აქტიურობა და თქვენი გამოსვლა საჭირო. თქვენი ერთი ნაბიჯის გადადგმა საჭირო. დამერწმუნეთ, შეიძლება კი არა, ყველაზე მაგარი ქვეყანა ვიქნებით, ყველაზე მაგარი ქვეყანა ვიქნებით თესოპოლიოში. მე ამის გარანტია მე ვხედავ, რომ ესე იქნება. თუ ლელო საქართველოსთვის ექნება მძლავრი სახელისუფლებო ბერკეტი, დადგება თუ არა ამ ადამიანების სისხლის სამართლის პასუხისგებლობის საკითხი? ხაზა გახარია. ემა, ეს რამეზე შევთავაზეთ რა. შოთაძე. მე საყვედურობენ, რომ შენ დაუჭირებ ხარე ზურაბიშვილს. მსგავსი რამ არ გამიკეთებია. გამოვეცი, საჯარო წერილში იქ ეწერა, მე მინდა კიდევ ერთხელ მოვიტანო საჯარო წერილი და კიდევ ერთხელ წავიკითხოთ. იქ ეწერა, რომ რევანში, პოლიტიკური რევანში არის დაუშვებელი და ნებისმიერი დანაშაული უნდა გამოიძიოს დამოუკიდებელმა პროკურატურამ და დამოუკიდებელმა საგამოძიებო უწყებამ, რომელიც ჩვენ პროგრამაში არის. და დღეს სუს თავისი გამოძიება ყავს, შინაგან საქმეთა სამინისტროს თავისი, პროკურატურას თავისი. ეს ყველაფერი ჩვენი პროგრამის მარშალის გეგმის მიხედვით უკვდება, კეთდება ცალკე დამოუკიდებელი, ძალიან მაღალი ნდობით აღჭურვილი საგამოძიებო უწყობა, რომელიც დაექვემდებარება პირდაპირ პარლამენტს, ანუ პარლამენტი დანიშნავს მის ხელმძღვანელს. აი სწორედ ესეთი გამოძიება ჩატარდება. ანტიკორუფციული სამსახური შეიქმნება, ძლავრი შექმნილი ცალკე ანტიკორუფციული სამსახური და ყველას მოეთხოვა პასუხი, ვინც ჩვენ მოქალაქეების ჯიბეში ჩაყო ხელი და არა ისე, როგორც ბიძინა ივანიშვილი აკეთებს, რომ გადმოალაგა თავისი მიშა სააკაშვილის პროკურორები, დაულაგა იმათ სიტუაცია, აქედან გვერდიდან აფინანსებს ვინ ჭირდება. ეს კანტორა გახადეს, ქვეყანა გახადეს კანტორა. ხო, და ამ კანტორას დავასრულებთ ამ ქვეყანაში, მე პირდაპირ გეუბნებით. დავასრულებთ, იმიტომ რომ ჩვენი შვილები იზრდებიან და ეს შვილები არ არის გასაწირი იმისთვის, ჩვენი შვილები, რომ წავიდნენ უცხოეთში სასწავლებლად, რომლის ბილეთები შემოგთავაზა ბიძინა ივანიშვილმა. ეს დამთავრდება და თუ არ დავამთავრეთ, კიდევ მინდა წარმოვიდგინოთ, თუ არ დავამთავრებთ, თითოეული ჩვენთაგანის და თითოეული თქვენთაგანის ამორჩევლის ბრალი იქნება. ამორჩევლის ბრალი იქნება. უამრავი, ეხლა არის შანსი, რომ ჩვენ ეს ხელისუფლება გავისტუმროთ. მე ხარ ვლაპარაკო, რომ მარტო ლელოს მიეცით ხმა. უნდა გავისტუმროთ. უამრავი ახალი ოპოზიციური პარტია, ახალი ნორმალური ადამიანი იღებს არჩევნებში მონაწილეობას. ეს შანსი თუ გაუშვით. ხაზარაძეს იმედი გაქვთ, რომ დაუჭერენ ხარს თქვენს პრემიერობას. ანუ ვიცით, რომ ჩვენ პრემიერობას კი არ დაუჭერთ ხარს. არა, ნახე, არა. თქვენ ხომ ამბობთ, რომ მარშალის გეგმა გაქვთ თქვენ და თქვენ იცით ქვეყნის განვითარების სწორი გზა და ხედვა. შესაბამისად, უნდა ქონდეთ ამბიცია, რომ ბოლომდე გაიტანოთ თქვენი თავი პრემიერად. დიახ, ემა, უკაცრავად. ესე იგი, აქ ლაპარაკი არის რაღაცის გარშემო გაერთიანებას. აი, როცა რაღაცას აკეთებ, აი, სახს აშენებ, უნდა შეთახთ, როგორი ტიპის ფუნდამენტი უნდა ჩააო. როცა ეკლესიას ჩვენი წინაპრები აშენებდნენ, თუ ხარ დაკვირებული, ყველაზე მაგარ ადგილს არჩევდნენ, ყველაზე კლდოვან ადგილს არჩევდნენ, რომელიც ყველა მხრიდან ჩანდა. და ეს ხო არ იყო ერთი ადამიანის გადაწყვეტილება, ეს ხო სოფლის გადაწყვეტილება, ჩვენი ეკლესიის გადაწყვეტილება, ეპისკოპოსის და მრევლის გადაწყვეტილება იმ ეპარქიის, ხო? ესე უნდა შევთანხმდეთ ერშიც,
რომ ეს არის, ჩვენ არ გვაქვს პრეტენზია, რომ ეს არის ყველაზე ყველაზე მაგარი, მაგრამ ეს არის ზუსტად ის პროგრამა მარშალის გეგმა, რომელიც ამ ქვეყანას მოკლე დროში გამოიყვანს ამ გაჭირებიდან. თუ ვიმეს რამის დამატება შეუძლია, ზათავართ, დავამატოთ. თუ ვიმეს რამის კრიტიკა უნდა, კი ბატონო, ზათავართ, მაგრამ არა ისე, როგორც ახლა მიდის ბიძინა ივანეშვილი ჯიბის პარტიები რო შეიქმნა, რომ იმიტომ არიან შექმნილები, რომ მამუკა ხაზარაძე რომელი ტელევიზიაში ჩართეთ ისე როგორი რეკლამები და მიხვდებით, ჩვენა ვარ თავარი მოქმედი პირები მათ რეკლამაში. წარმოგიდგენია, ოპოზიციური პარტია გამოდის და ჩემზე ლაპარაკობს. შენ დალოცულო, წადი რამე, თუ გაქვს სათქმელი, გამოდი და იმას ხალხს ელაპარაკე. 4 პარტია მინიმუმ, რომელიც ამით არის დაკავებული. ფულით დაფინანსებული. სანამ ადამიანებს არ ჩაობარებთ, მართლა ღიათ, მართლა გამჭირვალეთ. მართლა ისე, როგორც ჩვენ მართლა ბიზნესში ვაკეთებით. თელ სოფლიოში ვართ გამჭირვალეები და ამ საქართველოში არის ჭაობი, შექმნეს ჭაობი, მენტალური ჭაობი შექმნეს. ამიტომ ამ პროგრამის გარშემო რომ დაუბრუნდე, ამ პროგრამის გარშემო უნდა გაერთიანდეს ყველა ის ადამიანები, ვისაც უნდა ამ მდგომარეობიდან გამოსვლა. ამ პროგრამაში თქვენ გიწერიათ, რომ ქვეყანაში აღარ უნდა იყოს კერძო მევახშეობა. მსგავს დაპირებებს სხვა პარტიების საარჩევნო პროგრამებში, სლოგანებში, დოკუმენტებში შეხვედრივად. მაგრამ თქვენ მინდა კითხოთ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ საზოგადოების გარკვეულ საქართველოს ერთადერთი რამაში ვემთხოვით, ესე იგი იმ პარტიებს აღარ მინდა სახელები. რომ ყველა ებზოს კერძო მევახშეობას, მაგრამ მე მაქვს ასეთი შეკითხვა და ძალიან ლოგიკური და ეს შეკითხვა თქვენთან ამომრჩეველმა დამაბარა, ასე ჩათვალეთ. გავიგეთ, რომ კერძო მევახშეობა ცუდია. გავიგეთ, რომ კაბალური პირობები აქვს. ზოგჯერ იმდენად კაბალური, რომ ადამიანმა წინასწარ იცის გააზრებლოთ, რომ ძალიან გაუჭირდება აი ამ ზომის ვალის ტვირთის ზიდვა და მისი მომსახურება. მაგრამ ადამიანები ძირითადად უმეტეს შემთხვევაში 100%-ში ალბათ კერძო მევახშეებთან მიდიან მხოლოდ იმიტომ, რომ კომერციული ბანკები მას აღარ ენდობიან და სესხს აღარ აძლევენ. მაგრამ რატო იწყებთ მეორე და მესამე ნაბეჭდიდან? იმიტომ რომ ეკონომიკა ჩამოშლილია, იმიტომ რომ სამუშაო ადგილი ამ ადამიანს არ აქვს. არ აქვს სოციალური ისეთი დაზღვევა, რომ მან ესე თქვა ოჯახი გადაარჩინოს. არ აქვს სამედიცინო ხარდაჭერა. არ აქვს სამუშაო. რატო იწყებთ ბოლოდან? შედეგზე დავაბარებ, ბატონო, ამაშია საქმე, როგორ შეიძლება? ანუ ამ ადამიანებს კიდევ უფრო გაუბედურო. ამ ადამიანებს რა ეშველება? რა ეშველება და სასწრაფოდან? კი, არ იქნება კერძო მევახშეობა. ეს არის გამოსავალი, სახლის და ბინის ჩადება პირველივე, ეს არის კრიმინალი, როგორ გითხრათ? ეხლა თქვენ რომ მიხვიდეთ ადამიანთან, რომელმაც და ჯვარი წერია თქვენ ნებისმიერი ადამიანი რომ მივიდეს და ბოლო მე ძალიან ბევრ ადამიანს დავხმარებიო ეს, იმიტომ რომ ნუ აღმოჩენილან ამ იმაში. როცა ჯვარი წერია ყოველს ბავშვ უჭირს, მის ბავშვ და ან ჯამთელობის და სამსახური არ აქვს. თან ისეთ ხალხზე ლაპარაკი, რომელიც კვალიფიციურია, ემ არ არის. არ არის ლაპარაკი იმაზე, კვალიფიციური განათლება აქვს, უცხოეთშიც უმუშავია, შემოსავალიც ჰქონია და მე დაკარგა სამსახური რაღაცის გამო, ან ოჯახი გაიყო, ბავშვ პრობლემა აქვს და მე მიდიან და ამით სარგებლობენ. ბანკი იმიტომ ეუბნება უარსო, უბედურებაში რო არ შეიყო, ეს არის პასუხისგებლიანი დაკრედიტება. და როცა მიდის ადამიანი და პირველივე დღესე მის ბინას გადაიფორმებს და 600,000 გარიგება ესეთი და უკვე პირველივე დღიდან შენ უკვე მდგმური ხარ შენ ბინაში, იმიტომ რომ ბავშვს პრობლემა გადაუწყვიტო და თქვენ ახლა მოდიხართ და ეს ყველაფერი გინდათ ადამიანებს უნდათ რომ ამას ყველაფერს ერთი სახელი დაარქვათ. არ შეიძლება ესე. იმ ტოტის მოჭრა, რადგან მთელი ეკონომიკაა ჩამოკიდებული, სადაც მთელი ჩვენი მოსახლეობის ფული ინახება საბანკო სექტორზე მაგ ლაპარაკი და კიდე მითხრა თქვა 16-ია ესე მეგობრებო, მეტი არ არის, 16 ბანკია საქართველოში ეს. ამიტომ რისი თქმა მინდა, გამოსავალი არის სამუშაო ადგილების შექმნა, გამოსავალი არის შემოსავლის გაზრდა. ისაა ჩვენ ლაპარაკობთ. 60,000 ადამიანი იღებს მთელ საქართველოში 3000 ლარს შემოსავალ თვეში და ცოტა მეც. წარმოგიდგენთ რა ღარიბი ქვეყანა, პროცენტი და ნახევარი მთელი მოსახლეობის. ჩვენი გეგმის მიხედვით საგარანტიო ფონდის ამოქმედებით ჩვენ და კიდე უამრავი იმ საკითხების ამოქმედებით, რომელიც ჩვენამ გეგმაში გვაქვს, ჩვენ ამ რაოდენობას გავაათმაგებთ. 600,000 ადამიანი გახდება 4 წელიწადში ესეთი შემოსავლის კონე და ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში შეიქმნება ძლიერი საშუალო ფენა, რომელიც გაუფრთხილდება ეკონომიკას, გაუფრთხილდება დემოკრატიას, გაუფრთხილდება სამართალს და სამართლიანობას და დაიწყება, როგორც გერმანიაში დაიწყო ომის შემდგომ, შეუქცევადი აღმავლობა და შეუცვლელი ზრდა. დიდი მადლობა და დიდი ბოდიშვილისთვის. მაყურებელთან ცოტა ემოციური იყო, მაგრამ ნამდვილად აღარ შეიძლება იმის მოთმენა, რაც ამ ქვეყანაში ხდება. იმედი ვიქონიათ, ახლა მაინც გამოგეხმაურებათ ბიძინა ივანიშვილი, ისე ხომ არ ყოფილა რაიმე გამოხმაურება, რაც საჯაროდ არ გახდა ცნობილი. არა, უბრალოდ მათ ეშინიათ და როცა ადამიანს ეშინია, მე ყველა ეთერში მას მოვიწევ და მზათავარ იმედში
ხვალვე მივიდე და ვესმოდი. მადლობა, მამუკა ხაზარაძე, ლელოს თავმჯდომარე, ასევე ლელოს საქართველოსთვის მიერ წარდგენილი პრემიერობის კანდიდატი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.